უფრო მძიმე ადაპტაციური უნარი აქვს ის შედარებით იოლებასთან, იმიტომ რომ იცვლება ამიდები გამოწეული არის იმით, რომ ცინ ბირში ძალიან მაღალი ატმოსფერული წნევა არის, სტაბილურად უკვე დიდი ხანია დაახლოებით 2 კვირა. და ეს სიტუაცია სინოპტიკური არ იცვლება, დაბალი წნევის არე არის მთელ შავ ზღვაზე და პროცესს განაპირობებს, როგორც სინოპტიკოსები ვამბობთ, აღმოსავლეთის პროცესი. ეს დაკავშირებული არის აღმოსავლეთის ქარის გაძლიერებასთან, შედარებით მაღალ ტემპერატურებთან, აგერ 3 თებერვლიდან დაახლოებით 12 თებერვლამდე უნალეკო თბილი ამინდები შენარჩუნებული იქნება. იმ ადამიანებში, რომლებსაც აქვს ლაბილური ნერვული სისტემა, რომლებსაც იმუნიტეტი არ აქვთ განვითარებული, აი ამ უეცარმა განხანგრძლივებულმა დათბობამ შეიძლება გამოიწვიოს ამ ადაპტაციური უნარების დაქვეითება და რასაც შეიძლება მოყვეს ზოგადი დისკომფორტი, საერთო სისუსტე, თავის ტკივილი, თავბრუხევა, ადვილად დაღლა, იმისთვის რომ ყველაფერ ამას უფრო იოლად აიტანოს ადამიანმა უფრო ადვილად გადაიტანოს, საჭიროა ზოგადი უნარების, ფიზიკური უნარების გაძლიერება, სუფთა ჰაერზე დიდხანს ყოფნა, გარე დიდხანს ყოფნა, ჰაერზე სიარული, საჭირო არის კვების რეჟიმის დარღვევა.